მოგესალმებით ჩემო კარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. როგორც ვიცით, ტარო პატარის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო არის თქვენთვის, ვინც ეხლა მიყურებთ. კონკრეტულად თქვენთვის. შეიძლება ყველა რჩევა არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, მაგრამ დარჩით ბოლომდე და აქედან რომელიმე რჩევა რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს გაითვალისწინეთ. დღეს გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. რამდენად გაამართლებს თქვენი ტაქტიკა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოების მცდელობაში? ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოებაში, თუნდაც აი ასე. დასახული მიზანი, როგორ ხედავს ტარო თქვენს მიერ დასახულ მიზანს? მეორე, ხო, ჩაფიქრებული, ჩანაფიქრი, ესე იგი ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც თქვენს მიერ არის ჩაფიქრებული, მაინც და მაინც თქვენ გეკუთვნით სხვას არავის, როგორ ხედავს ტარო ამ ფორმულირებას? როგორ ხედავს ამის რეალობაში მოყვანას? მესამე, მოწინააღმდეგე ან მოწინააღმდეგეები ჩანაფიქრის გზაზე. მეოთხე, ჩაფიქრებულის ნება, რომ იყოს თქვენთან. აი, როგორ ხედავს ამას ტარო? მეხუთე, როგორ ხედავს ტარო თქვენი ფარველი ანგელოზების აქტივობას აი ამ სიტუაციაში და თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების ფარველი ანგელოზების აქტივობას აი ამ სიტუაციაში? მეექვსე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო, ესე იგი, ამ ურთიერთობის პერსპექტივას, როგორ გიწყობთ ხელს ბედი და ასე შემდეგ. მეშვიდე, ურთიერთობის შედგომის პერსპექტივა, ბოლოს შეკითხვა. აბა ვნახოთ, დასახული მიზანი. როგორ ხედავს ტარო აი ამ დასახულ მიზანს, რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, ხო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ეს ვიდეო გეკუთვნით თქვენ, ვინც ახლა მიყურებთ. როგორ ხედავს ტარო დასახულ მიზანს? ანუ საუბრობთ ჩვენ თემაზე, რამდენად გაამართლებს თქვენი ცდელობა, თქვენი ტაქტიკა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოვების მცდელობაში. როგორ გაამართლებს? აბა ვნახოთ. პირველი შეკითხვა არის ეს, დასახული მიზანი. როგორ ხედავს ტარო აი ამ მიზანს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. რა არის ეს, რა მიზანია? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ტაროს თვალით დანახული თქვენს მიერ დასახული მიზანი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაახლოების მცდელობა. ვნახოთ, როგორ ხედავს. ეს არის დიდი მოლოდინის რეჟიმი. ოტყვენ შეიძლება ოცნებაც იყოს, ამაზე ბევრს საუბრობთ, ბევრს ფიქრობთ. შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად რაღაცა ფინანსებსაც კი იყენებთ, შეიძლება საჩუქრის სახით ან არ ვიცი, რაღაც ესე გამოჩნდა. აბა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა. ეცით რა არის თქვენი დიდი, აი კიდე ვუბრუნდები პირველ შეკითხვას, თქვენი მოლოდინი ჩანს თან თინთან, ეცით რა არის, გეგმებსაც სახავთ, მიზნებს, მაგრამ ნახეთ რა არის, აქტივობა გაქვთ თქვენ შეზღუდული. თქვენ მარტო შეგიძლიათ რომ იფიქროთ ამ პიროვნებაზე, სხვას ამ ეტაპზე ვერაფერს ვერ ახერხებთ. გაქვთ დიდი იმედი, რომ შედგება ეს ურთიერთობა, თუმცა ამ ურთიერთობის ნიადაგს ვერ ვხედავ ისეთ მყარს, რომ ვიფიქროთ მის პერსპექტივაზე. აბა ვნახოთ მეორე შეკითხვა. დასახული მიზანი, რამდენად გეკუთვნით თქვენ დამსახურებულად? აბა ვნახოთ, დასახული მიზანი, რამდენად გეკუთვნით თქვენ აი დამსახურებულად, ხო? აბა როგორ ხედავს ამას
Taro am formulirebas dasakhuli mizani smarto tkvens kutnielebashi. Ako nakhot. Tken dartsmunebuli khart tkvens tavshi, rom miaghtsat tkvens sas. Magram minda gitkhrat rom ragats doneze მიაღწევთ რაღაცა დიდ კმაყოფილებას განიცდით, მიღწეულით, მაგრამ ეს არის მხოლოდ რაღაცა ერთ დონეზე გაჩერებული და ეს არის, იცით როგორ, რომ აი რაღაცა დონეზე რო გაჩერდება, მიღწეული და იმის მერე რომ აღარ მიდის, აი რაღაც აი ესეთი რაღაცაა. მესამე შეკითხვა. მოწინააღმდეგე, ან მოწინააღმდეგეები ჩანაფიქრის გზაზე. აბა როგორ ხედავს ტარო ამ მოწინააღმდეგეს, ან მოწინააღმდეგებს, მოკლედ ბარიერები. როგორ ხედავს ტარო აი ამ ბარიერებს, აი ამ გზაზე, ჩანაფიქრის გზაზე. აი ნახოთ როგორ ხედავს ტარო მოწინააღმდეგებს, ან რაღაც დამაბრკოლებელ ბარიერებს, აი ამ გზაზე. აბა ნახოთ როგორ ხედავს. იცით რა ჩანს, რომ აქ თქვენ უკმაყოფილო ხართ, თქვენი პირადი ცხოვრებით, რომ მიუხედავად დიდი მცდელობისა, თქვენ არ გაგლიათ ფინანსური შემოსავალი, მინდა გითხრათ, შენიერი ფინანსური შემოსავალი გაქვთ, ამით იხართ თქვენ უზრუნველყოფილი. აი ზოგს მაგალითად არც ფინანსური შემოსავალი არ აქვს, არც პირადი ცხოვრება არ გააჩნია, მაგრამ თქვენი პირადი ცხოვრება, ხო, რო იტყვენ, აი მამაკაცი არ ყავთ გვერდით, ეს არის ერთადერთი დისკომფორტი თქვენი სულის ტკივილი, თორემ ფინანსურად უზრუნველყოფილი ხართ, შეიძლება ითქვას მშვენივრად, აი აქამდე, ყველამდე. და რაც არის, ესე იგი, შეიძლება ითქვას აი მომხვეჭელობას ყავხართ შეპყრობილი, ნუ როგორ გითხრათ, აი ხართ საკმაოდ წარმატებული და მთლიანად აი ამ კარიერაში ხართ ჩაბმული. თუმცა ფიქრობთ, რა თქმა უნდა, პარტნიორზედაც, რომელსაც მზად ხართ თქვენ გაუწიოთ დახმარება, თუ ის იქნება, რომ იტყვან ხელმოკლე. აი თუ ის იქნება ხელმოკლე, თქვენ მზად ხართ, რომ მას გაუწიოთ თანადგომა. აი აქ ჩანს მამაკაცი, ხელმოკლე მამაკაცი, რომელსაც არ ეწყობა ხელი რაქნას ამ ფინანსურ საქმიანობაში. ეს იყო ბერადნერის შეკითხვა. ხო, ჩვენ შევეკითოთ, ხო, წინააღმდეგობა, ხო? წინააღმდეგობა არის ეს, ჩემო კარგო, რომ თქვენ მთლიანად, აი ძალიან დიდ ენერგიას უთმობთ მხოლოდ კარიერას. ძალიან დიდ, შეიძლება ითქვას, აი დემონურად, აი ამაში ყოვებთ დაკმაყოფილებას, სიამოვნებას. აი ზოგი ადამიანი, ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი, როცა დეპრესიაში ვარდება, ხო, მაგათი, მაგრამ ჭამენ ტკბილეულს, ტორტი, ნამცხვარი, შოკოლადი, რაღაც უაზროდ ჭამენ მთელი დღე და მათ გონიათ, რომ აი ეს დააწყნარებს მათ და გონიათ კი, რომ პრინციპში აწყნარებს კიდევაც რაღაც აი იმ სიამოვნებას, აი იმ სიამოვნებას უკლავს და აი ეს ჭამა გემრიელი საკვები და აქ ჩანს საშიშროება, სწორედ აი ამისი, რომ თქვენ იყოთ, თქვენზე დემონურად იყოს გაბატონებული აი ეს სურვილი, რომ კარიერულად იყოთ წარმატებული. თითქოს დაბალანსებას ახდენთ, რომ ერთ საქმეში არ გიმართლებთ სამაგიეროდ, მეორე საქმეში ხართ წარმატებული. ხომ გესმით? მე ერთ საქმეს რას გულისხმობთ, ეს არის პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. აი ამ საკითხებში თქვენ არ გიმართლებთ სამაგიეროდ, ხართ წარმატებული მეორე საქმეში, კარიერაში, ფინანსებში, მშვენივრად გამოგდით საქმე, თქვენს გვერდით დგას, რო იტყვიან, ეს მშვენიერი დემონი, რომელიც ხელსაც გიწყობთ.
ხომ გესმით, ხელსაც კი გიწყობთ, რომ აი რაღაცნაირად დაკმაყოფილდეთ აი ამ ფინანსების მოპოვებაში და ამაში მაინც ყოველთვის ბედნიერება. ძალიან საინტერესოა. შემდეგ მეოთხე, ჩაფიქრებულის ნება რამდენად არის ალბათ თქვენთან ყოფნის ჩაფიქრებული პიროვნების ნება, სურვილი რამდენად არის რომ თქვენთან იყოს. აბა ვნახოთ. თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას რამდენად აქვს სურვილი, რამდენად გააჩნია ნება, სურვილი რომ იყოს თქვენთან. აბა ვნახოთ. რამდენად გააჩნია მისი სურვილი რომ იყოს თქვენთან. ნახოთ. ჩაფიქრებულ პიროვნებას. როგორ ხედავს დაარვამას? ჩაფიქრებული პიროვნების სურვილი იყო, დიდი სურვილი იყო რაღაცა პერიოდი, რომ თქვენთან ყოფილიყო. მაგრამ იცით, ჩანს მის ცხოვრებაში რაღაცა, აი რო ვიტყვი, პალასა, პოზიტიური პალასა მის ცხოვრებაში და მისი ემოციური კმაყოფილება, მისი პირადი ცხოვრება ახდენს, აი მოწესრიგებას, ლაგდება თითქოს. მისი პირადი ცხოვრება. აი ცით რა არის, შეიძლება ეხლაც არის სურვილი, მაგრამ რაღაცა პერიოდში ეს სურვილი აღარ იქნება მისი მხრიდან. აღარ იქნება ეს მისი მხრიდან, რამდენადაც ზურგშექცევით დგას. თქვენს მიმართ ზურგშექცევით. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ პიროვნებამ შექმნას ოჯახი. ნახოთ, აბა დავუსვათ ასეთი შეკითხვა, რამდენად არის ასეთი პერსპექტივა ამ პიროვნებისთვის, რომ შექმნას ოჯახი ცალკე სხვაგან. არა, არა. ამისი პერსპექტივა, მიუხედავად იმისა, რომ სურვილი აქვს, რომ სხვა ქალბატონთან შექმნას ოჯახი, მას პერსპექტივა არ აქვს. არ აქვს ეს პერსპექტივა. არ აქვს ეს პერსპექტივა, ჩემო კარგო, თუმცა აქვს იმედი და ამის ცდელობაც. შემდეგ მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს მფარველი, თქვენი მფარველი ანგელოზების აქტიურობას? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. აი ამ სიტუაციაში თქვენი მფარველი ანგელოზების აქტიურობას როგორ ხედავს ტარო? ნახოთ აბა. თქვენი მფარველი ანგელოზების აქტიურობას როგორ ხედავს ტარო? ავაშველოთ და რაღაცა დაბრკოლებას აქვს ადგილი იმისათვის, რომ თქვენკენ იყვნენ ეს ანგელოზები. აი ამ საკითხზე საუბრობ, ამ საკითხს, ამ თემაზე ვაგრძელებ. თქვენი მფარველი ანგელოზების აქტივობა როგორია ამ საქმიანობაში? იცით რა არის, აი თქვენი მფარველი ანგელოზები ხო მაინცდამაინც ხელს არ გიწყობენ, რომ ეს საქმე მოხდეს, რომ ამ პიროვნებასთან მოხდეს თქვენი ურთიერთობა. თითქოს ეს პიროვნება საბოლოოდ გადის თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ თვითონვე უშვებთ, იცით რა, რაღაცა ქვეცნობიერი რაღაცას კარნახობთ, რომ ეს არ არის ის სიტუაცია, რაც თქვენ გამოგადგებათ. ეს საუბრობ უკვე პერსპექტივაზე. ესე იგი, ჯერ ხომ იყო შეკითხები, რომ იყო თქვენი დაინტერესება ამ პიროვნებით, იყო დაინტერესება, მცდელობა, ყველაფერი, მაგრამ ეხლა უკვე ხო
აი ბოლოს თქვენი ფარული ანგელოზების აქტიურობაზე როცა მიდგა საქმე, ხო? აი თქვენი ქვეცნობიერი რაღაცნაირად არ ნახობთ, რომ ეს არ არის, ეს არ არის ის სიტუაცია და ამას იცით მიხვდები თანდათანობით. თანდათანობით მიხვდებით. ეს არ არის ის სიტუაცია, რა თქვენ გამოგადგებათ. უბრალოდ ეს უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ. მას როგორ უწყობს ხელს ამ პროცესში? მას როგორ უწყობს ხელს მფარველი ანგელოზები? აბა ვნახოთ. მისკენ თუ არის მფარველი ანგელოზები? აბა ვნახოთ. მისკენ თუ არიან და მას თუ უწყობენ ხელს მფარველი ანგელოზები, აი ამ ურთიერთობაში, რომ ინებოს და აბა წამოვიდეს თქვენკენ. ნახოთ აბა როგორ უწყობენ ანგელოზები ხელს ენერგიები. აბა ნახოთ. არა, არა, საერთოდ, საერთოდ არ უწყობენ ხელს, აი ნახეთ. საერთოდ არ უწყობენ ხელს. თუმცა ქონდა და აქვს მაგაზე ფიქრი. აქვს ფიქრი, თქვენ წარმოიდგინეთ. მაგრამ არა, არ ეწყობა ხელი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არ ეწყობა ხელი. ანუ რისი თქმა უნდა, ტაროს იცით, რომ ეს ურთიერთობა არ არის თქვენი. არ არის. არ არის და მორჩა. და მოდით აი ბოლო შეკითხვა, ბოლო არა, ორი შეკითხვა დაგვრჩა. როგორ იწონებს ტარო ამ ურთიერთობას? Ну, პრინციპში უკვე გამოჩნდა, მაგრამ დაგვრჩა ორი შეკითხვა და ამასაც უპასუხებ. როგორ იწონებს ტარო ამ ურთიერთობას? აბა ვნახოთ. როგორ იწონებს ტარო ამ ურთიერთობას, ამ ძდელობას, ამ ურთიერთობას? როგორ იწონებს ტარო? არა, ჩემო კარგო, არა. აი ნახეთ, ეს ადამიანი საბოლოოდ ჩანს ზურგშექცეული და გადის თქვენგან. მაგრამ ნახეთ რა ხდება, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გრძნობთ, რომ ეს პიროვნება არ გამოგადგებათ, ქმრად, მეუღლეთ, მაინც სევდა გაქვთ მასზე. მაინც რაღაცა ღრმა სევდა, სიღრმეში, გული სიღრმეში. და მეშვიდე, ურთიერთობის შემდგომი პერსპექტივა. Ну, პრინციპში უკვე გამოჩნდა, აქაც მეექვსე უკვე რამდენჯერ გამოჩნდა პერსპექტივა. ვნახოთ აბა ურთიერთობის შემდგომი პერსპექტივა რამდენად არის. ოდესმე თუ შეიძლება მოხდეს, აბა ვნახოთ. ამ პიროვნებასთან არა, მაგრამ შეიძლება გამოჩნდეს ვინმე სხვა, რომ პირდაპირ აი იტყვით თქვენ, რომ სად ვიყავი ამდენ ხანს. გამოგიჩნდებათ აუცილებლად ადამიანი, აი თქვენ აქ ამოხვედით როგორც ფინანსურად ძლიერი ქალბატონი და გამოჩნდა აგერ მამაკაცი, მაგრამ რას ვეჭვობ კიდე, იცით რას ვეჭვობ? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ქვეცნობიერად იგრძენით, რომ ეს პიროვნება თქვენ არ გამოგადგებათ, თუმცა ამ ეტაპზე გინდათ, რომ მოვიდეს. მაგრამ ქვეცნობიერად თქვენ რაღაცნაირად იმპულსები მოგდით, რომ არ გამოგადგებათ, გადის რაღაცა პერიოდი, ეს პიროვნება ზურგს გაქცევთ და ფიქრობთ თავის ცხოვრებაზე. მაინც, აი იცით რა არის, ამ პიროვნების გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. აი არ შემიძლია არ გაჩვენოთ. მაინც ჩანს. აი არ ვიცი, ეს ერთ წელიწადში იქნება, ორ წელიწადში იქნება, თუ როდის იქნება, ხო? აი მაინც რაღაცნაირად გული გიბრუნდებათ ამ პიროვნებაზე და აი ესეთი რაღაცა პოზიტიური და ძალიან კარგი ემოციები
აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენ ის თქვენ და აი ეს დიდი სიხარული. მაგრამ ეს როგორი სიხარულია, იცით? ეს არ არის ხანგრძლივი სიხარული. ეს თითქოს რაღაცა ერთჯერადი შეხვედრის სიხარულია. რაღაც ხან მოკლე, შეიძლება ერთი თვე, შეიძლება ორი კვირა, რაღაცა პერიოდი გაგრძელდება ეს ურთიერთობა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ეს არ არის ხანგრძლივი ურთიერთობის კარტი. ეს არის როიტყან ერთჯერადად იზეიმო და მორჩა. რაღაცა ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. შეიძლება მოხდეს თქვენი შეხვედრა, რაღაცა პერიოდი ერთად ყოფნა, შეიძლება ესეც იყოს. მაგრამ პერსპექტივაში პერსპექტივა ნაკლებია, რომ აქ გაგრძელდეს პერსა, რა ქვია, ეს ურთიერთობა. და მეშვიდე შეკითხვა დავსვი, როგორი წონებს ამ ურთიერთობას, აბა ვნახოთ. არა, როგორი წონებს, არა, ურთიერთობის შემდგომი პერსპექტივა. კი, არ მახსოვს. დავსვი თუ არა ეს შეკითხვა. მე მგონი კი. მაშინ სხვა დასტაზე შევეკითხები. თუ თქვა ამაზე ამოვიდა უკვე, მაშინ სხვაზე შევეკითხები. აბა ურთიერთობის შემდგომის პერსპექტივა. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ბოლო-ბოლო, როგორ ხედავს? ოშო ზენტარო, როგორ ხედავს? ამ ურთიერთობის შემდგომის პერსპექტივას. აბა ნახოთ. ამ ურთიერთობის შემდგომის პერსპექტივა. აქაც იგივე, ზუსტად იგივე კომბინაცია მოვიდა, აი ნახეთ. რაღაც ხან მოკლე, აი უცბად რომ აფეთქდება სიხარული რაღაც ესეთი და მე რო ჩაცხრება ყველაფერი. სავარაუდოდ მეორე, აი ალკაც ნახეთ, ესეთი ენერგია რაღაცა სასიამოვნო, აი რო იყო რაღაცა პერიოდი გექნებათ, ეს ორი კვირა იქნება თუ ერთი თვე, დიდხანს არ გაგრძელდება აი ეს აფეთქება, ეს თქვენი ერთად ყოფნის რაღაცა ესეთი სიხარული და კმაყოფილება. ხო, აი ესეთი იყო ამ ოშოძენ ტაროს შეკვის პასუხი ამ შეკითხვაზე. ესე იგი ორივე დასტამ ერთნაირი პასუხი მომცა, როცა ასეთი შეკითხვა დავსვი. ურთიერთობის შემდგომის პერსპექტივა. აი ჩემო კარგებო, ტარო გაიშალა ლატარიის პრინციპით, მხოლოდ მათთვის, ვინც ეხლა აი მიყურებს ამ წუთას და ვინც აირჩია აი ეს ვიდეო. გამოიწერეთ ტაროს არხი. ეს იყო საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რამდენად გაამართლებთ თქვენი ცდელობა, რომ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან იყოთ ურთიერთობაში. დავსვით 7 შეკითხვა და მივიღეთ გარკვეული ინფორმაცია. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გამოხატეთ მადლიერება, ვიდეო მოიწონეთ ქვემოთ, აი აქ ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ნიშანი და დააწკაპეთ მასე, ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც საჭიროა, ტაროსთვისაც საჭიროა. და თვითონ არხის დაძნაურებისთვის და პოპულარობისთვისაც, რა თქმა უნდა, საჭიროა. აქვე შეგახსენებთ პერსონალური გაშლის მსურველებს. ტელეფონის ნომერს 599577343, WhatsApp-ში ანუ Viber-ში მოხდება ჩვენი შეხვედრა ონლაინ რეჟიმში. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. როცა გაფრთხილებული ხართ, უკვე შეიარაღებული ხართ. აი ასე გვეხმარება ტაროს კარტი ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.